სერვანტესი, დონ კიხოტე, ჭეშმარიტი რაინდების წამალი. თავგადასავლების მაძიებლებმა დილით გზა განაგრძეს და მანამ იარეს, სანამ ერთი გზის პირა ფუნტს არ მიადგნენ, რომელიც ჩვენმა და ქანძულმა რაინდებმა, რა თქმა უნდა, ისევ ციხესიმაგრედ მიიჩნია. სინამდვილეში კი ჩვეულებრივი მგზავრების მოსასვენებელი დუქანი იყო. ფუნდუკის მეპატრონე თვითონ გამოეგება სტუმრებს და დაღლილი დონ კიხოტეს გულღიად შესთავაზა დახმარება, თუმცა რაინდმა ხიმილით იუარა მისი სრდილობიანი წინადადება და ცხეინდან ჩამოსვლას სხვის დაუხმარებლად შეეცადა. რაინდმა კი გაიღიმა, მაგრამ ტკივილისგან სახე ისე დამანჭოდა, რომ მასპინძელი მიხვდა ამ მწუხარე სახის რაინც სხვისი დახმარების გარეშე ცხენიდან ჩამოხდომა გაუჭირდებოდა, ამიტომაც თავისიანებსაც უხმო. საშველად და რაინდის ცხენიდან ჩამოხსნაში სანჩოს გარდა ფუნდუკის მეპატრონის ცოლშვილმა და მსახურმა ქალმა მარიტო რესმაც კი მიიღეს მონაწილეობა. დაბინავებისას დონ კიხოტე ლამანჩელმა ფართოპირი სახიანი გრძელცხვირა და ელამი მსახური ქალი მარიტო რენსი ციხესიმაგრეს უპირველეს ქალბატონად მიიჩნია და მაკად განუცხადა მას: შვენიერ ქალბატონ, შვენიერი ბედიც ჰქონიათ, რადგან გვხვდათ პატივი უმასპინძლოთ ეს როდენ სახელოვანსა და კეთილშობილ რაინს. დაბნეულ მარიტო რენს თვალებთან ერთად ფეხიც აერია და სანჩო პანსას კითხა: რომელ სახელოვან რაინზია საუბარიო? თუმცა სანჩომ კითხვას წაუყრუა და მსახურ ქალს ხელით ანიშნა, რომ მოგვიანებით აუხსნიდა ყველაფერს. მოგვიანებით კი სანჩოს ქალებისთვის სულაც არ ეცალა, რადგან ბატონს მოთხოვნით ღვინო, მარილი, ზეთი და ჭარხალი უნდა მოეპოვებინა. ეს დავალება მან ხალისით შეასრულა და ყველაფერი დონ კიხოტეს მიართვა. ლამანჩელმა გადაწყვიტა: კივილგამაყუჩებელი წამალი თვითონმე მოემზადებინა და სანჩოს მოტანილ სანოვაგეს ერთად ჩაუძახა წყლით სავსე ქვაბში. როგორც კი ადუღებული სითხე, რომლის სახელიც არავინ უწოდა, შეგრილდა, ჩვენმა რაინდმა და სანჩო პანსა დიდი ჭიქებით დალიეს ეს უებარი წამალი და შედეგს იმედიანად დაუწყეს ცდა. შედეგმაც არ დაახანა, ორივემ სასწრაფოდ ტუალეტის ძებნა დაიწყო, რომელიც საბედნიეროდ მათი ოთახიდან არც ისე შორს აღმოჩნდა. საბედნიეროდ იმიტომ, რომ ჩვენი გმირები დილამდე ცალ-ცალკე და ერთად დარბოდნენ ფეხსალაკში, მანამ სანამ გაწვალებული კუჭები ბოლომდე არ გაათავისუფლეს იმ უცნაური სითხისაგან. გულისრევისა და ტკივილებისაგან მისუსტებულებმა მხოლოდ გამთენიისას დაიძინეს, მაგრამ მეორე დღეს დონ კიხოტემ ისე ყოჩახად გაიღვიძა, თითქოს არაფერი მომხდარიყოს. თავს ისე მხნედ გრძნობდა, თვითონაც უკვირდა. სანჩო პანსამ კი რა თქმა უნდა არ დაიჯერა, რომ დონ კიხოტეს გამოჯამრთელება სასწაულმოქმედი წამლისა და დამსახურება იყო და ამიტომაც ლამანჩილისაგან ბრძნული შეგონება მიიღო: ჩემო მეგობარო სანჩო, ყველა უბედურება, რაც კი შეგემთხვა, იმის ბრალია, რომ რაინდი არა ხარ. ეს წამალიც მხოლოდ ჭეშმარი რაინდებს შველის. და ლამანჩელი მართალიც იყო, რადგან სანამ იგი ცხენს კაზმავდა, სანჩომ კიდევ რამდენჯერმე შეირბინა ტუალეტში, არადა დონ კიხოტე უკვე გზას ეშურებოდა, წინ ახალი თავგადასავლები და ფათერაკები ელოდა. რაინდი ჩქარა დაიძრა გასასვლელისაკენ, მაგრამ ჭიშკართან მდგომა დოინ შემოყრილმა მასპინძელმა ზრდილობიანად შეახსენა, რომ მწუხანდელ ხარს გასტუმრება სჭირდებოდა. ალბათ თქვენ მოგეხსენებათ, რომ კეთილშობილი რაინდები ფულს არ იხდიან, გამოაცხადა ლამანჩელმა და როსინაც დეზი შემოჰკრა. რაინდის პასუხით გაოგნებულმა მასპინძელმა იზღა მოახერხა, რომ ვირზე წუთის წინ მოკალათებულ სანჩო პანსას მოსთხოვა ფულის გადახდა, თუმცა მისგანაც უარი მიიღო. მეც რაინდული კანონების ერთგული დამცველი გახლავართ და ვერაფრით დაგეხმარებით, ბატონზე არანაკლებ ამაყად მიუგო სანჩომ.
მაგრამ სიამაყე მაშინვე გაუქრა, რადგან ეზოში მომუშავე რამდენიმე ადამიანმა, რომლებიც მასპინძლის სახლიკაცები გამოდგენ, ამ სიტყვის გაგონებაზე პანს ავირიდან სახელდახელოდ ჩამოაბრძანეს. ყველაფერი სწრაფად და მოულოდნელად მოხდა. როცა პირველად ატყორცნეს ჰაერში, სანჩო პანსა ცხადია იმის იმედი მაინც ჰქონდა, მიწაზე დაშვებისას ხელს შეაშველებდნენ, მაგრამ მეორე აგდებისას უკვე იცოდა, რომ ისევ მიწაზე მოუწევდა დანარცხება. ასე გაგრძელდა მანამ, სანამ იმ ხალხმა გართობით და სიცილით გული არ იჯერა. როცა ბოლოს და ბოლოს სიცილით დაიღალნენ, სანჩო პანსამ ძლივს მოახერხა, თავის ვირზე აბობღებულიყო და კროსუნით გაედევნა წინ მიმავალ პატრონს. ამ დღეში ჩავარდნილი სანჩოს დანახვაზე დონ კიხოტე ლამანჩელმა სერიოზულად უთხრა მას: ჩემო ძვირფასო მეგობარო, ალბათ შენ იმ მოჩვენებებს გადაეყარე, რომლებმაც მე მომაჯადოვეს და სწორედ ამიტომაც ვერ დაგეხმარე.